კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ხარაგაულში იმყოფებოდა გურამ ოდიშარიამ რაიონში არსებული კულტურის ძეგლები ივანე აბაშიძის სახელობის კულტურის ცენტრი და შვეთა ბუაჩიძის სახელობის სამუსიკო სკოლა მოინახულა. ასევე ხარაგაულის კინოთეატრის არემონტო სამუშაოები დაათვალიერა. დღესვე მინისტრი კულტურის მუშაკებს შეხვდა, მათ პრობლემებს გაეცნო და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მიხარია მე თავად რომ მაქავარს ჩემ და სამართლიანო პირველად და ჩემ და საბედნიეროდ ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღე. დღეს კიდევ კონკრეტულად გამოიკვეთა ძალიან ბევრი რამ, რასაც ჩვენ აუცილებლად მხარი უნდა დაუჭიროთ და ხარაგაულთან უფრო მჭიდრო ურთიერთობა, მჭიდრო კავშირი და თანამშრომლობა გვექნება. ხვალინდელი დღე არის პერსპექტივით ახსილი, მათ ექნებათ საშუალებები, ხელშეწყობები, ეს იქნება კულტურის სამინისტროდან, ისევე როგორც ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან, სხვადასხვა პროექტების დაფინანსება არის გამიზნული, მიმდინარეობს კულტურის ობიექტების მშენებლობა, ზოგიერთ შემთხვევაში რემონტი და ეს ყველაფერი მთლიანობაში იძლევა იმის საფუძველს, რომ ხვალინდელი დღე ხარაგაულის საკულტურული ცხოვრების თვალსაზრისით იქნება ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი და წარმატებული. პაკისტანში მიწისძვრას მსხვერპლი მოყვა და სხვა თემებით რამდენიმე